სტრაბონი ძველი წელთაღრიცხვის პირველი საუკუნის და ახალი წელთაღრიცხვის პირველი საუკუნის მიჯნაზე დაწერილ გეოგრაფიაში კავკასიის ალბანელებზე წერდა, რომ ისინი გამოირჩეოდნენ სილამაზითა და ტანადობით, არ იყვნენ მიდრეკილნი სიყალბისკენ და თაღლითობისკენ, რომ ბევრი მათგანი იმ დროისთვის მწყემსობას მიჰყავდა ხელს და რომ მიწის დამუშავებას დიდად არ აქცევდნენ ყურადღებას, რადგან ამ ნაყოფიერ მიწაზე ყველაფერი თავისით მოდიოდა. სტრაბონის თანახმად საბრძოლველად გამოსვლა მათ ქვეითად და ცხენებზე ამხედრებულებს შეეძლოთ და მეზობელ ივერიელებზე დიდი ჯარის გამოყვანაც კი ხელეწიფებოდათ. თუმცა ომისა და მთავრობის საკითხებისადმი დიდ ყურადღებას არ იჩენდნენ. ამავე ცნობების თანახმად ალბანელები სახელგანთქმულები იყვნენ ასაკოვანი ადამიანების მიმართ განსაკუთრებული პატივისცემით. აგრეთვე ისინი მკვდრებს სახელობითად არ მოიხსენიებდნენ და მათ მთელი მათი ქონებით ასაფლავებდნენ და თავისთვის არაფერს იტოვებდნენ. კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, რომ დარწმუნებით არ ვიცით ამ ცნობებიდან, რომლებია ნამდვილ ფაქტებზე დაფუძნებული და რომლები არა. ისტორიულ წყაროებს ყოველთვის დიდი სიფრთხილით უნდა მოვეკიდოთ. ისეა თუ ასე, ადგილობრივი კავკასიის ალბანური ტომებიდან ყველაზე მრავალრიცხოვან გაერთიანებებს სავარაუდოდ შეადგენდნენ უტიები, იგივე უდიები, თანამედროვე უდიების წინაპრები, რომლებიც რაღაც ეტაპზე დღევანდელი აზერბაიჯანის ჩრდილოეთ ნაწილში მხოლოდ მტკვრის მარჯვენა მხარეს, ხოლო სხვადასხვა დროს კი მტკვრის ორივე მხარეს სახლობდნენ, მათ მეზობლად ასევე ცხოვრობდნენ გარდმანელები, ხოლო ამ ორი სამხრეთით კი უნდა ყოფილიყვნენ გარგარები. აქ კიდევ ერთ ჯგუფად უნდა მოვიაზროთ ალბანები, იგივე ალვანები, თუმცა მათზე ბევრი არაფერი ვიცით. კიდევ ერთი ადგილობრივი ჯგუფი, რომელიც სხვადასხვა წყაროში გვხვდება, წავდეველები იყვნენ. ერთ-ერთი ვერსიით დღევანდელი შემახის ტერიტორიის გარშემო უნდა ეცხოვრათ ფინებს, კიდევ ერთ ადგილობრივ ტომს, რომლებიც ხშირად კავკასიის ალბანელთა გავლენის ქვეშ იყვნენ მოქცეულები. სხვა ვერსიით ფინები დღევანდელი კახეთის ტერიტორიაზე ან ქალაქ შემახის ჩრდილო-დასავლეთით დღევანდელი ქალაქ შაქის გარშემო სახლობდნენ. კავკასიის ალბანეთის სახელმწიფოს ჩამოყალიბებისას ალბათ ჯერ კიდევ არსებობდნენ კასპიის ზღვისკენ მცხოვრები კასპიებიც, თუმცა სტრაბონი მათ უკვე გამქრალ ხალხად მოიხსენიებს და უნდა ვივარაუდოთ, რომ ისინი სხვა ადგილობრივ ტომებს შეერივნენ. სავარაუდოდ, ზოგიერთი ეს ადგილობრივი ჯგუფი ერთი ენის რამდენიმე დიალექტზე საუბრობდა და ერთმანეთის საუბარი ასე თუ ისე ესმოდათ. სწორედ ამ ტომების პოლიტიკური გაერთიანების შედეგად ჩამოყალიბდა კავკასიის ალბანეთის სამეფო.